საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსმენტ პიკის საათ სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია გიორგი მუმლაძე, ის გახლავთ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის კონსტიტუციურ კვლევათა ცენტრის მკვლევარი. დღეს ჩვენ ვეხებით იმ ვეტოს, რომელიც პრეზიდენტმა დაადო საქართველოს კანონში ცვლილებებს საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ. ეს ვეტო განპირობებულია ვენეციის კომისიის დასკვნის გაცნობით პრეზიდენტის მხრივ და მონაბრები აქ არის როგორც სუბსტანტიური, ისე პოლიტიკური ასპექტები. ჩვენი სტუმრის კვალიფიკაციიდან გამომდინარე, უცნაურად შევეხებით მაინც იურიდიულ ასპექტებს. გერგი, გამარჯობა, მადლობთ რომ მომწერთ. მოგესალმებით, მე ვსალმებით თქვენს მენელს. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6-ის 10-ზე. შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი. ჩვენი კოორდინატები 2-40-9-2-240-9-2, ეს ტელეფონის ნომრებია. რადიო 1.g ჩვენი ინტერნეტ მისამართი, ხოლო FM 104.4 ჩვენი სიხშირე რადიო მიმღებში. ამ სიხშირეზე FM 104.4-ზე უსმენთ ახლა თქვენ პიკის საათს. თუ მოგესურებათ, დაურეკოთ ჩვენს სტუმარს და დაუსვათ კითხვები, გავიმეორებ ნომრებს 2-40-9-2-240-9-2-2. გიორგი მუმლაძე, კონსტიტუციურ კვლევათა ცენტრის კვლევარი გახლავთ ჩვენი სტუმარი. როგორც ცნობილია, პრეზიდენტმა დაადო ვეტო ცვლილებებს საკონსტიტუციო კანონში, საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონში. ეს კანონი, მოკლე ისტორიას შევახსენებ ჩვენს მენელს, ეს კანონი პარლამენტმა ჯერ მიიღო და მერე გადაგზავნა ვენეციის კომისიას საექსპერტიზოდ. ვენეციის კომისიამ ამ უჩვეულო თანამდებობის მიუხედავად მაინც დაწერა დასკვნა და გამოგზავნა დასკვნა, რომელიც მივიდა პრეზიდენტთან და პრეზიდენტი გაეცნო ამ დასკვნას და გადაწყვიტა, რომ უბრალოდ გადაგზავნა პრეზიდენტმა მას შემდეგ, რაც გაეცნო თვითონ. გაეცნო ვენეციის კომისიის დასკვნას, დაადო ვეტო ახლა თავისი შენიშვნები და დაუბრუნა ეს პარლამენტის განსახილველად. პარლამენტში ჯერჯერობით ბოლომდე არ ჩამოყალიბებულან, თუმცა როგორც ვიცი, იხრებიან იქითკენ, რომ ისინი აღარ განიხილავენ ამ კანონს და შეიძლება დატოვონ ვეტო გადაულახოლე, ანუ დატოვონ, ანუ გაითვალისწინონ პრეზიდენტის შენიშვნები. ეს არის ცოტათი პოლიტიკური საკითხი, ცხადია, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს რა შინაარსის ამარა შეიძლება დარჩეთ, თუ პარლამენტი მიიღებს და გაიზიარებს პრეზიდენტის ვეტოს. ჯერ მინდა ეს საკითხი გავარკვიოთ. პრეზიდენტი მზა ნორმებს აგზავნის, მზა ნორმების პროექტს უგზავნის პარლამენტს ვეტოსთან ერთად მათი ნორმების ალტერნატივის სახით. ანუ დავიწყებ ორი ოდის სიტყვით, მე შევეხები ზოგადად პარლამენტის მიერ განხორციელებულ ცვლილებებს და შენიშვნის სახით პარლამენტს არ გადაუგზავნია ვენეციის კონსტიტუცია. პრეზიდენტმა კი, პრეზიდენტმა გადაუგზავნა პარლამენტმა დაჩქარებული წესით მიიღო ეს ცვლილებები. ამ ცვლილებთან დაკავშირებით რა თქმა უნდა გაჩნდა მთელი რიგი კითხვები იმის გათვალისწინებით, რომ აქ იყო კვორუმის აწევის საკითხი, აქ იყო მოსამართლე უფლებამოსილების საკითხი, იყო ასევე ნორმის შეჩერების საკითხი და საბოლოო ჯამში ამ ცვლილებებით ეჭქვეშ დგება სასამართლოს ეფექტურობა და საკონსტიტუციო ხომ მას შეიძლება საფრთხე შექმნას ეფექტურ მართსაჯულებას, რაც საბოლოო ჯამში დააზარალოს თითოეული ჩვენთაგანის უფლებას კონსტიტუციით გარანტირებულს. რაც შეეხება პრეზიდენტის მიერ ვეტოს დადებას და შენიშვნების გაგზავნას პარლამენტისთვის, მან შენიშვნები გაგზავნა, რა თქმა უნდა, მოახდინა ფორმულირება იმ ნორმების, როგორც უნდა, ასე ვთქვათ, მისი აზრით არის უკეთესი და პარლამენტს შეუძლია ამ ნორმებს პირდაპირ, ან ვთქვათ, არ გადალახოს ვეტო და შესაბამისად პრეზიდენტის მიერ განხორციელებული შენიშვნები შევა ძალაში და შესაბამისად ჩავთვალოთ, რომ პრეზიდენტის მიერ გაკეთებული შენიშვნები არის მზა ნორმები უკვე და თუ იქნება პოლიტიკური სადაქციო სამუშაოება შეიძლება დაჭირდეს. კი, ანუ ხოლმე ძირითადად ძირეული ასპექტები არის ყველაფერი გათვალისწინებული და ანუ პოლიტიკური საკითხია, დაძლევს თუ არა პარლამენტი ვეტოს და რა შეთანხმება იქნება მიღწეული.
ამასთან დაკავშირებით. რაც შეეხება უშუალოდ შინაარს და იმ ასე თქვა ასპექტებს, რაც შეეხება თვითონ ვეტოს, რა შენიშვნები გაკეთდა პრეზიდენტის მხრიდან. ანუ მსმენელს შევახსენებ, რომ პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი იყო ეს ქორუმის აწევა, როდესაც პლენუმის გადაწყვეტილება უნარიანობის საკითხი განისაზღვრა და მხოლოდ მაშინ იყო იმ პირველად ცვლილებებით, ანუ მანა ვეტოს დაადევდა პრეზიდენტი ამ პლანოს, მაშინ არის შესაძლებელი პლენუმის მიერ გადაწყვეტილების მიღების უნარი, როდესაც 7 ადამიანი ესწრება სხდომას. 9-დან 7 მაინც, რა საკმაოდ მაღალია. ხოლო აქამდე იყო 6. კი, აქამდე იყო 6, ხოლო გადაწყვეტილება გამოტანილად ითვლება, თუ მას ხარს დაუჭერს 6, ანუ 2/3 უკვე ხარდაჭერაა საჭირო, 2/3. 7-დან 6. კი, 6 და ასე შემდეგ. მინიმუმ 6-მა უნდა დაუჭიროს ხარი, რომ გადაწყვეტილება იქნას მიღებული. ანუ ძველი რედაქცია, რომელიც პარლამენტის მხრიდან იქნა მიღებული, ეს ასე იყო. თუმცა პრეზიდენტმა ისიც რომ მანამდე იყო რომ 2/3 თუ ესწრებოდა სხდომას პლენუმი იყო გადაწყვეტილება მიღება უნარიანი და თუ 5 ადამიანი, ანუ სრული შემადგენლობის, ანუ 9-ის უმრავლესობა, 5 თუ დაუჭერდა მხარს კონკრეტულ გადაწყვეტილებას, გადაწყვეტილება იქნებოდა მიღებული. შემდეგ პრეზიდენტმა გადაუგზავნა ვენეციის კომისიას დასკვნისთვის, ნუ ეს ვიცით, რომ ვენეციის კომისია სარეკომენდაციო ხასიათის შენიშვნებს აკეთებს, რაც თავის დროზე პარლამენტმა არ გააკეთა, პრეზიდენტმა ეს განახორციელა, შემდეგ გაეცნო ამ ვენეციის კომისიის დასკვნას და ამაზე დაყნობით და შემდეგ თუ წავიკითხავთ თვითონ ვეტოს პროექტს, იქაც ასე ვთქვათ მოხმობილია მთელი რიგი ასპექტები, სადაც ვენეციის კომისიამ ჟელოს მთელი რიგი საკითხებზე. და პირველი საკითხი აუცილებლად უნდა შეეხოთ ამ კორუმის თემას და უნდა ითქვას, რომ ის აღსფოთება, იურისტად თქვა, სამართლებრივად ის პრობლემა, რაც არსებობდა კორუმთან დაკავშირებით, შენიშვნებში მთლად არ არის გათვალისწინებული ერთის შეხედვით, ვინაიდან პრეზიდენტის შენიშვნებში კი არის მითითებული, რომ უმჯობესი არისო, რომ დაუბრუნოს, ანუ ძველი რედაქცია დაბრუნდეს, რომელიც ახლა მოქმედებს ჯერ, რომელთაც პლენუმი არის გადაწყვეტილება მიღება უნარიანი, როცა 6 ადამიანი ესწრებოდა 5 უჭერს ხარს კონკრეტულ გადაწყვეტილებას, მაგრამ გამოიყო რიგი საკითხები, ეს არის სპეციფიკური და მნიშვნელოვანი საკითხები და ამ სპეციფიკურ და მნიშვნელოვან საკითხებში მოხდა ორგანული კანონიც. ზოგადად ორგანულ კანონთან დაკავშირებით დარჩა ძველი ქორუმი, როდესაც ორგანი ძველი ანუ ეხლა რაც მიიღო პარლამენტმა. კი, პარლამენტმა რაც მიიღო, ის კორუმია დარჩენილი. კერძოდ, თუ ორგანულ კანონთან დაკავშირებით ჩვენ სარჩელ შევიტან და დავა წარიმართება საკონსტიტუციო სასამართლოში, პლენუმი ამ შემთხვევაში უფლებამოსილი იქნება, რომ განიხილოს ეს საქმე, თუ 7 მოსამართლე დაესწრება სხდომას და შესაბამისად ამ 7-დან 6-მა უნდა დაუჭიროს ხარი. ეს რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ნაწილობრივ რამდენი ორგანული კანონი გაუჩა, რომელია ორგანული კანონი? ახლა ჩამოთვლა ესე, მაგრამ მაგალითად საარჩევნო კოდექსი არის, ორგანული შრომის კოდექსი არის, ორგანული კანონი მოქალაქეობასთან დაკავშირებულ საკითხებს აგვარებს, აწესრიგებს ორგანული კანონი, თვითონ საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ არის ორგანული კანონი. ორგანული კანონი როგორც წესი აწესრიგებს იმ საკითხებს, რომელიც კონსტიტუციაში პირდაპირ არ მითითებული და ძალიან პირდაპირ დგას მასზე დემოკრატიული ღირებულებები და ზოგადად ორგანულ კანონის მოწესრიგებული საკითხები არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი დემოკრატიისთვის, ამიტომ ეს საფრთხე ისევ დარჩა. თუ პრეზიდენტი თავის შენიშვნებში საუბრობს, რომ კვორუმის გაზდა არის პრობლემა და შეიძლება ამან შექმნას ეფექტური მართლმსაჯულებისთვის, ასე ვთქვათ, ხელსაყრელი გარემო, იგივე ლოგიკით, როდესაც პლენუმი განიხილავს ორგანულ კანონის საკითხს, იგივე ლოგიკით ეფექტურობის პრობლემა დადგება, ხო? ამიტომ ეს შენიშვნა შეიძლება ითქვას, რომ ასე ვთქვათ, იზიარებს პარლამენტის პირვანდელ სულისკვეთებას, როდესაც მან მიზანმიმართულად გაზარდა კორუმის აწია კორუმი და ამით ერთგვარი. კი, ვიდრე გავაგრძელებთ ამ კუთხით ამ აღწერას სიტუაციას, მინდა გითხოთ რა არგუმენტი შეიძლება მოიძებნოს ორგანული კანონის სასარგებლოდ ცვლილებების ხელუხლებლად დატოვებისათვის და მეორე მხრივ, თუ კი კანონი შეიძლება გამსაჩირებლოს მოსარჩელის აზრით ეწინააღმდეგებოდეს კონსტიტუციას, ხომ შემთხვევაში შედის სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში, აქ რა ლოგიკამ შეიძლება იმუშაოს
აი ამ წინააღმდეგობის კონსტიტუციის მიმართ წინააღმდეგობის რანჟირებისათვის. რანჟირება გამოდის, ხო, ერთი კანონი მიგვაჩნია უფრო მნიშვნელოვნად და მეორე კანონი შედარებით ნაკლებ მნიშვნელოვნად კონსტიტუციასთან წინააღმდეგობის თვალსაზრისით და ამის და კვალად უნიშნავთ მათ განხილველებს და გაზღოდების მიმღები მოსამართლეების რაოდენობას. Ну, უმრავლესობა, როდესაც პარლამენტი ხილავდა ამ თავის უმრავლესობის პოზიციას ამ საქმეთან დაკავშირებით, სწორედ ეს იყო, რომ რადგან უმრავლეს ორგანულ კანონში ირდება ფიქსირებულად მინიმუმ 76 ხმა იმისათვის, რომ ის ძალაში იქნას შესული, მათი აზრით, მათი ლოგიკა იყო ის, რომ შესაბამისად მაღალი რაოდენობა კორუმია საჭირო იმისათვის, რომ ეს ორგანული კანონის ნორმები ან ზოგადად გაუქმდეს. ანუ ეს იყო ლოგიკა ამ ყველაფრის. მაგრამ თუ წმინდა ტექნიკური თვალსაზრისით შეხედავ, შეიძლება კანონი, ჩვეულებრივი კანონი, რომელიც რანგით ორგანულ კანონზე ქვევით დგას, შეიძლება უფრო მეტი ადამიანი, ანუ უფრო მეტი დეპუტატის მიერ იყოს ხარდაჭერილი, ხო? პირობითად შეიძლება კანონს ხარი დაუჭოს 150-ვე დეპუტატმა. უბრალოდ ეს რანგჯირება გვაქვს ჩვენ, ანუ იერარქია გვაქვს საკანონმდებლო ნორმებს შორის და ასე ვთქვათ, ეს მოცემულობა რომელიც რანჟირებას ახდენს, ასე ვთქვათ, კანონში უფლების დარღვევა არ დარღვევის, საბოლოო ჯამში მოქმედებს ადამიანის უფლების საზიანოდ, ჩემი აზრით. რადგან ისევე ეფექტურად შეიძლება ორგანულ კანონი არღვევდეს ადამიანის უფლებებს, როგორც რიგითი კანონი და როგორც ჩვეულებრივ კანონში ჭირდება, უნდა ჭირდებოდეს უფრო ნაკლები ხმა იმისათვის, რომ საკონსტიტუციო გადაწყვეტილება მიიღოს, ასევე ჩემს ორგანულ კანონთან მიმართებაშიც ანალოგიური ვითარება უნდა იყოს. განხორციელებს. მოდი მე დავეყოდნობ გავრცელებულ ინფორმაციას და წავიკითხავ რასთან მიმართებით მიაჩნია საქართველოს პრეზიდენტს მართებულად რას აი ამ ნორმის შენარჩუნება, ნორმე სამედიანი კორუმის დაწესება და რა არის ეს სპეციფიკური და მნიშვნელოვანი საკითხი. ესენია: საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეთა იმუნიტეტის, არჩევნების და რეფერენდუმის მომწესრიგებელი ნორმების კონსტიტუციურობისა და ამ ნორმების საფუძველზე ჩატარებული ან ჩასატარებელი არჩევნების, რეფერენდუმის კონსტიტუციურობის, იმპიჩმენტისა და საქართველოს ორგანული კანონის ნორმის კონსტიტუციასთან შესაბამისობის საკითხები. აქ როგორც ხედავ, მე ასე მესმის, რომ შინაარსის დიდი ნაწილი თავმოყრილია სწორედ ბოლო ფრაზაში საქართველოს ორგანული კანონის ნორმაში, იმიტომ რომ იქ ისინი ის საკითხებს ძალიან დაწვრილებით არ დეფინირებენ. კი, მაგრამ იმ საკითხებსაც ორგანული კანონი აწესრიგებს საბოლოო ჯამში, კი, ასე. და გიორგი, თუ შეიძლება ჩვენ ახლა მოდი მოვსმენთ ჩვენს კიდევ ერთ რეზბოდანს, თხოვთ მოიმარჯოთ. ახლა სატელეფონო ხაზზეა ჩვენთან თამარ გვარამაძე, ის გახლავთ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი. გესმით ჩვენი თამარ, გამარჯობა. მოგესალმებით, მიესალმებით მსმენელს. მადლობთ, რომ გვერთვებით და გვესაუბრებით. თამარ, საიას დამოკიდებულება იყო კრიტიკული, როგორც ვიცი, პრეზიდენტის ვეტოს შინაარსის მიმართ და საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას მიაჩნდა და ახლაც მიაჩნია, რომ პრეზიდენტმა არ გაიზიარა ვენეციის კომისიის შენიშვნები. გთხოვთ თქვენი ეს შეფასება აღწერითა და არგუმენტებით გადმოსცეთ. კი ბატონო, მიუხედავად ამ ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილებისა, რომელიც პრეზიდენტმა მიიღო, ჩვენთვის რჩება კვლავ აქტიურად და აქტუალურად ის ორი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რაც სამწუხაროდ არ გაითვალისწინა ბოლომდე საქართველოს პრეზიდენტმა და არასახა იმ დაგვარად, როგორც ამას მიუთითებდა ვენეციის კომისია და საუბრობენ არასამთავრობო ორგანიზაციები. კერძოდ, ეს ეხება საკმაოდ მაღალ ფორუმს, რომელიც საჭიროა. Алло. Тях-тях, кое смешно თქვენი? Кацрау დაიკარგე თქვენ. Ану, ისეთ გამიღებული იქნას ორგანულ კანონებთან დაკავშირებით, ანუ იმ შემთხვევაში, როცა გასაჩივდება ორგანული კანონები და ეს არ არის მხოლოდ რეფერენდუმთან ან არჩევნებთან დაკავშირებით, არამედ შეიძლება იყოს შრომის კოდექსი, მაგალითად ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ ორგანული კანონი და ასე შემდეგ, რომლებმაც შესაძლებელია თეორიულად დაარღვენ ადამიანის უფლებები და წინააღმდეგობაში მოვიდნენ კონსტიტუციასთან, მათი გასაჩივრების შემთხვევაში საჭირო იქნება ძალიან მაღალი ფორუმი პლენუმისთვის, რათა გახდეს შესაძლებელი გადაწყვეტილების მიღება. ვფიქრობთ, რომ ეს საფრთხეს უქმნის კონსტიტუციური კონტროლის ეფექტურად განხორციელებას და რა თქმა უნდა, ამით საფრთხე ექნება ადამიანის უფლებების ეფექტურ დაცვის საშუალების არსებობას ქვეყანაში. და მეორე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც პირდაპირ არ შეეხო საქართველოს პრეზიდენტი ვეტოს თაობაზე მიღებულ გადაწყვეტილებაში, ეს არის ნორმის შეჩერების, მოქმედების შეჩერების საკითხი. ვენეციის კომისიამ დასწრებში მიუთითა, რადგან ჩვენ საუბრობთ, რომ
არ არის სწორი და ასევე არა ეფექტურია, როდესაც ნორმის შეჩერებაზე მსჯელობს პლენუმი. Თქვენ ფიქრობდით, რომ ეს გადაწყვეტილება კვლავ კოლეგიისთვის უნდა დარჩენილიყო, მაგრამ ამას საერთოდ არ ითვალისწინებს ვეტოს თავზე მიღებული გადაწყვეტილება და ღიად არის დატოვებული ეს საკითხი. გასაგებია. მაშინ მინდა გითხოთ, თუ კი პარლამენტი გაიზიარებს პრეზიდენტის ვეტოს შინაარს და ხელუხლებლად დატოვებს იმ შენიშვნებს, რაც ნიშნავს, რომ კანონი მიღებული იქნება ინფორმით, როგორც ეს სურ შეთანხმებულად პრეზიდენტსა და საპარლამენტო უმრავლესობას, სამოქალაქო საზოგადოებას, იურიდიულ საზოგადოების ნაწილს, ცალკეულ მოქალაქეებს, რა გზარჩებათ, თუ კი ისინი მოისურვებენ ამ კანონის, ამ ცვლილებების კონსტიტუციურობაში ეჭვის შეტანას, რა გზარჩებათ თავიანთი სიმართლის დასამტკიცებლად? ჩვენ რა თქმა უნდა დაველოდებით საქართველოს პრეზიდენტის, საქართველოს პარლამენტის მიერ უკეთესად გადაწყვეტილების მიღებას, ნახავთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს საბოლოოდ პარლამენტი და ამის შემდეგ ვიმსჯელებთ იმ შესაძლო ქმედებებზე, რომელიც შეიძლება ჩვენი მხრიდან იქნას გადადგმული, არის ეს შეიძლება საკონსტიტუციო სარჩელის შეტანა იყოს სასამართლოში და ამის შემდეგ ამაზე საბოლოო ჯერ არა ვართ ჩამოყალიბებულები პარტნიორებთან ერთად და მხოლოდ მას შემდეგ მიიღებს გადაწყვეტილებას, რაც პარლამენტი მიიღებს საბოლოო გადაწყვეტილებას. კარგი, მე არ მიკითხავს თქვენ რა გადაწყვეტილებას მიიღეთ, მე უბრალოდ და მე მგონი მაინც მიიღეთ თქვენგან პასუხი, კერძოდ ის, რომ ეს შეიძლება ისევ და ისევ გასაჩივრდეს თვითონ საკონსტიტუციო სასამართლოში, ხო? კი ბატონო, ამაზე მოგვიანებით შევჯერდებით მას შემდეგ, რაც საქართველოს პარლამენტის ამ წუთას და ამ ეტაპზე ჩვენ არასოარაფის გაკეთება არ შეგვიძლია და დავალოდოთ პარლამენტის მიერ გადაწყვეტილების მიღება. კარგი, თამარ, დიდი მადლობა თქვენი კომენტარისთვის. ჩვენ ვესაუბრეთ თამარ გვარამაძეს, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს. უბრუნდებით ჩვენ სტუმარს გიორგი მომლაძეს, კონსტიტუციურ კვლევათა ცენტრის მკვლევარს. ის კითხვა, რაც მოგავტო თამარს დაუსვი, რა ძალაშია თქვენს მიმართაც, ეს არის გასაჩივრების ალბათობა და პრინციპში ჩვენ წინა კითხვის პასუხიც არ ქონდა ამოწურული თქვენგან. ხო, ანუ რეალურად ეს ორი საკითხი, ანუ რამდენიმე საკითხი, ანუ იგივე მაგალითად ეფექტურობის, ანუ თვალსაზრისით, ანუ ხელშეშლის თვალსაზრისით დარჩა ასევე ამ შენიშვნებში ის, რომ ერთ მოსამართლეს შეუძლია კოლეგის წევრს თვითონ მიმართოს პლენუმს და მოითხოს საქმის პლენუმისთვის გადაცემა, როცა ჯერ მოქმედი რედაქციით, ანუ ჩვეულებრივ კოლეგიას შეეძლო, ანუ უმრავლესობით თუ გადაწყვეტა მიემართა პლენუმისათვის, ესეც დატოვა ჩვეულებრივ კოლეგიას სამი მოსამართლე. ანუ კოლეგიაშია 4 მოსამართლე და გადაწყვეტილება შესამსად უმრავლესობის წესით იღებს. და ეხლა უკვე ნებისმიერ, ანუ საქმის განხილვის ნებისმიერ ეტაპზე ერთ მოსამართლეს შეუძლია, ანუ დასაბუთება ჭირდება ამას, რომ მოითხოვოს საქმის პლენუმისთვის გადაცემა, რაც თავის მხრივ ნამდვილად არის პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ ეფექტურობის ეგ ნორმა საერთოდ არ იყო, რამე მსგავსი ნორმა არ იყო? არა, მსგავსი ნორმა იყო და კოლეგია შეეძლო, ანუ უმრავლესობა და რო გადასცეს თუ არა, გადასცეს თუ არა და ეს უკვე ერთ ადამიანს გააკეთოს, ხო, რაც საბოლოო ჯამში ასევე არის, აქაც შეიძლება დავინახოთ საფრთხე ეფექტურობის, ანუ ესეც დარჩა შენიშვნებში და უბრალოდ ის საკითხია, რომ თქვათ 6 მანამდე 6 მოსამართლეს უარი უნდა ეთქვა, ანუ პარლამენტის ვერსიაში, რომ პლენუმისთვის არ გადაეცა ეს საკი, ანუ არ განეხილა პლენუმს, ეხლა შემცირდა ერთი და ხუთი თუ არ იტყვის უარს საქმის განხილვაზე, მაშინ პლენუმი განეხილავს და თუ ხუთი იტყვის უარს, მაშინ დაუბრუნდება ესე კოლეგიას, რაც თქვა ჩვეულებრივი პროცედურული თვალსაზრისით ეს არის დრო, დამატებითი დრო, ასე ვთქვათ, საქმის განხილვისას, რაც ყველა წუთს საბოლოო ჯამში აქვს ადამიანის უფლებებზე საუბრობ ჩვენ, რამაც შეიძლება გამოუსწორებელი შედეგები მოიტანოს მხარისთვის და საბოლოო ჯამში საზოგადოებისთვის. ხო, ეს ისე მხოლოდ ორი საკითხი არა, ნორმის შეჩერებასაც შევეხები მანამდე. კორუმის საკითხს, ანუ დაუბრუნდები იმ ნაწილში, რომ ვენეციის კომისიის არგუმენტაცია აქვს მოხმობილი პრეზიდენტს და ვენეციის კომისია აქ საუბრობდა და პარლამენტიც საუბრობდა იმაზე, რომ გერმანიის საკონსტიტუციო სამართლო აქვს 2/3-იანი ხარტი, ანუ 2/3 იღებს გადაწყვეტილებას, მაგრამ გერმანიას აქვს სპეციფიკური მიდგომა და იქ დეტალურად არის განხილული, ჩამოთვლილია საკითხები, რა საკითხებთან დაკავშირებითაც, ასე ვთქვათ, იღებს გადაწყვეტილებას 2/3-იანი კორუმით და ეს არის
მაგალითად გერმანიის კონსტიტუციის 18 მუხლი, სადაც საუბარი არის უფლების ბოროტად გამოყენებასთან დაკავშირებით. როდესაც უფლების ბოროტად გამოყენებამ შეიძლება საფრთხე შეუქმნას დემოკრატიულ საზოგადოების ღირებულებებს, ეს აქ საუბარია გამოხატვის თავისუფლებაზე, იგივე ინფორმაციის გავრცელებაზე და ასე შემდეგ. და თუ მსგავს ფაქტს ექნება ადგილი, მაშინ რა თქმა უნდა უფლების შეზღუდვას ჭირდება ძალიან დიდი კონსენსუსი სასამართლოში და ამ სასამართლოს მოთხოვნა გერმანიაში, რომ 2-3-იანი უმრავლესობით მიიღოს გადაწყვეტილებები და ამის გამოყენება ჩვენ რეალობაში არასწორია და იგივე მაგალითად ჩამოთვლის საკითხი, ანუ სპეციფიკური, ეგრეთ წოდებული სპეციფიკური საკითხები, როგორც ჩემთვის, როგორც მოქალაქისთვის არ არის დამაჯერებელი, ვინაიდან თუნდაც იგივე არჩევნების ავიღოთ არჩევნები და თავირო დავანებოთ სხვა ორგანულ კანონებს, თუმცა ესეთი ბევრია, რომელმაც შეიძლება ჩემი უფლება, როგორც მოქალაქის დაარღვიოს ასევე ნებისმიერი პირის, არის საარჩევნო წელი და ამასთან დაკავშირებითაც, ანუ მე გარკვეული, ასე ვთქვათ, მოლოდინებს ხედავ და რაღაცა შიშები მაქვს, იმიტომ რომ მე როგორც ამომრჩეველს მაგალითად უნდა მქონდეს იმის განცდა, რომ თქვა და არჩევნის ლეგიტიმაციას არ შექმნეს საფრთხე და პროცესი წარიმართოს, ასე ვთქვათ, საკანონმდებლო ჩარჩოებში და იმ ღირებულების სტანდარტების შესაბამისად, რომელიც დადგენილია საერთაშორისო საზოგადოებაში, ხო? და საკანონმდებლო სასამართლო მაგალითად არის ამის ერთ-ერთი ბერკეტი. როდესაც მე შემიძლია, რომ თუ ნებისმიერ აქტზე აქვს, ნებისმიერ აქტი არღვევს ჩემს უფლ ნორმა ამ ნორმებს გავასაჩივრებ და ვიბრძოლებ სამართლების აქტი. ერთი კითხვა. საკონსტიტუციო სასამართლოში შეიძლება გასასაჩივრებლად წაიღო არა მარტო პარლამენტის მიღებული კანონი, არამედ სხვა ლეგის ნორმატიული აქტები. ცესკოს აქტი მაგალითად რაიმე ნორმატიული. ცესკოს არა, მაგრამ აქ არის აღმასრულებელი ხელისუფლების მიერ გამოცემული აქტი, ორგანული კანონის გამომცემი ორგანო არის საქართველოს პარლამენტი. უფლებამოსილება პირდაპირ არის მის. აქ ჩვენს არავთ ორგანულ კანონზე და რადგან საარჩევნო კოდექსი არის ორგანული კანონი, ამიტომაც ეს საკითხი არის დღის წესრიგში. იმიტომ რომ მითუმეტეს არ უნდა დაისვას კითხვები, როცა 3 თვე არის დარჩენილი არჩევნებამდე, 3-4 თვე, რომ შეიძლება ორგანულ კანონში შევიდეს რაიმე ცვლილება, რომელმაც შესაძლოა ჩემი უფლება დაარღოს და ამ უფლების დარღვევისთვის რომ ვიდაო სასამართლოში, ამისთვის ის მაღალი კვორუმი დამხდეს იქ, რომელიც შეიძლება შემაფერხებელი იყოს ჩემი უფლების რეალიზების, ხო? ეს არის ძალიან ლოგიკური და გონივრული მოლოდინი, რომელიც შეიძლება ქონდეს ნებისმიერ მოქალაქეს, რომელიც დაინტერესებულია დემოკრატიული ღირებულების განვითარების თავის ქვეყანაში და უშუალოდ მონაწილეობა მიიღოს პროცესში, ხო? ჩვენ შეიძლება გავხდეთ, ასე თეორიულად, მაგრამ ამ თეორიულობამ შეიძლება მიიღოს სრულად პრაქტიკული ისინი კონტურები, გავხდეთ ცოტა პარადოქსული ვითარების შემსწრენი. როცა საკონსტიტუციო სასამართლოს ქმედუნარიანობის უზრუნველსაყოფად შედის სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში და იქ ამ სარჩელის განხილვა ანცა ვერ ხერხდება დროულად იმის გამო, რომ ახალი კანონი ასეთია, როგორიც არის და მეორეს თუ ხერხდება თვითონ სასამართლოში არიან წევრები, რომელთაც არ უნდათ რომ ქმედუნარიანი იყოს ეს ინსტიტუცია. კი, ამ თემასთან დაკავშირებით ნამდვილად არსებობს ეს შიშები, ვინაიდან შიშები არამხოლოდ თეორიული, არამედ ჩვენ გამოცდილებაც გვაქვს სამწუხაროდ, როდესაც საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლე ბორტად იყენებს თავისუფლებამოსილებას და აქ შეგვიძლია გავიხსენოთ უგულავას საქმე, როდესაც მოსამართლე მერაპტურავას მიერ ხელის მოწერასთან დაკავშირებით იყო პრობლემა, არადა ის ვალდებული იყო ხელი მოეწერა გადაწყვეტილებისთვის, ეს არაფერს ასწულა, უბრალოდ ფორმალურ თვალსაზრისით აუცილებლობას წარმოადგენს, რომ ხელი მოაწეროს მოსამართლესაც, რომ გადაწყვეტილება შევიდეს ძალაში და იქნა, ასე ვთქვათ, გარკვეული საკრიკ ჯანმრთელობის პრობლემის საკითხი, დადგა მე იყო რომ თითქოს ვერ გავეცანი გადაწყვეტილებას. ანუ რა მიხედავთ იმისა, რომ ჩვენ ინსტიტუტს პატივი უნდა ვცეთ იმდენად რამდენადაც იქ ყოფი მოსამართლეების პროფესიონალ შეჭია უნდა შევიდეთ, ანუ სამწუხარო რეალობა არის ის, რომ ამის გამოცდილებაც გვაქვს. როდესაც მოსამართლე ვილად რო თქვა რაღაცა ეთიკის ნორმებთან დაკავშირებით პრობლემები ქონდა და ამიტომ აი თქვენი დასახელებული მეორე პუნქტი, რომ შეიძლება იქ მყოფ მოსამართლემ შეუშალოს ხელი ამ ყველაფრის პრაქტიკაში რეალიზებას, სრულიად ლოგიკური და ასე ვთქვათ პრაქტიკიდან გამომდინარე სწორი შიში არის, ასე რომ ვთქვათ რა. ხო, რომლის მათ მინდა კითხოთ ხა, მე ვარავდი ვერ მექს, იმიტომ რომ შეუერაღებელი თვალისთვის, ანუ არა იურისტისათვის, ცოტა არ იყოს ჩახლართული ვითარება არის აქ რა, ნუ ესეთი ამ
თითქოს არაფრის თქველი სიტყვით რო ახსენ. მოკეთ იურიდიული კვანძია, რომელიც გახსნას თუ არა განმარტებას მაინც ითხოვს ოსმანელების წინაშე. შეიძლება რომ აქ შეიკრას ერთგვარი მანკიერი წრე, კაზუისტიკური წრე, საიდანაც უბრალოდ გამოსავალი არ არის. თქვათ, მიგაჩნია რომ აი ეს ნორმები, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოს ქმედმარენობას მის მიერ იქ შეტანილი ნორმის შეჩერებას თუ კი ამ ნორმის კონსტიტუციურობა განსახილველი ან კიდე რომელიმე სხვა საკითხის შესახებ შეიძლება შენ გსურს რომ წარიმართოს სწრაფად და იქ ეს ხელოვნურად ყონდება სრულიად ნათელია რომ თქვათ მართსაჯულების ეფექტიანობას რაღაცა ეღობება და ეს რაღაცა არის კანონი რომელიც ამ ეფექტიანობას არეგულირებს და რომელიც ძალითაც შენ ნუ ვერაფერს ვერ შევ. ასეთ დროს რა ვიცი რა უნდა ანუ ასეთ დროს პრაქტიკულად ჩვენ ჩვენით ესე ადგილზე ნაბიჯიცი არის ჩვენით ჩვენ თქვათ საკონსტიტუციო სასამართლო არის პირდაპირ კონსტიტუციის მცველი და რომელიც უზრუნველყოფს ჩვენი უფლებების პრაქტიკულ და ეფექტიან რეალიზებას, რომელსაც ჩვენ სახელმწიფო გვთავაზობთ დამატებითი ინსტრუმენტის სახით და ჩათვალეთ, რომ ამ შემთხვევაში ეს ინსტრუმენტი იქნება გამოცლილი და ჩვენ არ გვექნება საშუალება, რომ ამ ინსტიტუტის მეშვეობით დავუსვათ დემოკრატიული ღირებულები. ხოლო ეს ამ კითხვაზე პასუხი, ნუ რომ გავაგრძელოთ კიდევ შენიშნებთან დაკავშირებით, პრეზიდენტის შენიშნებს შორის ყველაზე ასე ვთქვათ ისეთი საკითხი, რომელიც მიმართაც პრეტენზია არ შეიძლება გაჩნდეს, საკითხება მუსლიმების საკითხი, სადაც პირდაპირ გაითვალისწინა საზოგადოებაში არსებული მოლოდინების ვენეციის კომისიის უფლებამოსილებას გულისხმობს. ხო, ეს არის მოსამართლეს ათწლიანი უფლებამოსილების საკითხი, სადაც პარლამენტის მიერ მიღებულ კანონის თანახმად ესეთი მოცემულობა ჰქონდა. ესე იგი ბოლო სამი თვის განმავლობაში მოსამართლეს არ ჰქონდა უფლება არსებითად განეხილა საქმე, რაც არ გვეს თვითონ საქართველოს კონსტიტუცია 92 მურს, რომელიც ამბობს, რომ ათწლიანი ვადა არის ფიქსირებულად მოსამართლის საკონსტიტუციო სასამართლოს წევრის, რაც ბუნებრივია, რომ ამ წელში იგულისხმება არა მხოლოდ ის, რომ მან განწესრიგებულ სხდომებში მიიღოს მარტო მონაწილეობა, ანუ განწესრიგებულ სხდომა ნიშნავს იმას, რომ მიიღოს თუ არა საკონსტიტუციო სასამართლო საქმე განსახილოთ, არამედ ასევე უნდა განიხილოს რეალურად ეს საქმე. და კიდევ ერთი ამ ცვლილებით რეალურად ჩვენ ბოლო სამი თვის განმავლობაში საერთოდ უმოქმედო ქრჩებოდა საკონსტიტუციო სასამართლოს პლენუ, ვინაიდან თუ კვორუმი დარჩა, ან რეალ კვორუმი დარჩა და ამ შენიშნებს თუ არ გაითვალისწინებს პარლამენტი მაინც დარჩება ეს მაღალი კვორუმი, 4 მოსამართლეს ერთდროულად გაზდის ვადა, რაც გამორიცხავს საბოლოო ჯამში სასამართლოზე 7 წევრის არსებობას, ხო? სექტემბერში 30 სექტემბერს გადის ერთდროულად 4 მოსამართლეს ვადა. ამიტომ ეს პრობლემური იყო ამ კუთხით. თუ შეიძლება კიდევ ერთი რესპონდენტი შემოვიერთოთ, გთხოვთ მოიმარჯოთ საყურსები. ჩვენთან ახლა ერთვება საქართველოს პარლამენტის საპროცედურო და წესების საკითხთა საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი გიორგი კახიანი უმრავლესობიდან ცხადია. ბატონო გიორგი, მოგესალმებით, გესმით ჩვენი. მოგესალმებით, მიესალმები მსმენელს, რამდენიცაც ვიცი სტუმარი ხავ კიდევ ერთი. დიახ, გიორგი მუმლაძე. ის გახლავთ კონსტიტუციურ კვლევათა ცენტრის კვლევარი. ჩვენ ვაპარაკობთ ვეტოზე, ვეტოს შინაარსზე, რომელიც პარლამენტს გამოგზავნა საქართველოს პრეზიდენტმა. თუ შეჯერდა საქართველოს პარლამენტი იმაზე, რას უზამს ამ ვეტოს? მოისურვებს გადალახოს ის თუ არა? აიცით, ესე მე შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან დიდი ალბათობით ვეტო იქნება გათვალისწინებული. ამის საფუძველს მაძლევს ესე ვთქვათ ის წინაპირობა, თუ როგორ მოხდა პრეზიდენტის მიერ ვეტოს მიღება. კერძოდ გულისხმობ რას, რომ ალბათ პირველი შემთხვევა იყო ესე ვთქვათ აი ამ მოწვევის პარლამენტის, ვისაც ვეტოებს რაც შეეხება და მოგეხსენებათ ეს არის რიგით მე-17 ვეტო. პირველი შემთხვევა იყო, როდესაც ვიდრე პრეზიდენტი ვეტოს ისარგებლებდა, მიმდინარეობდა ესე ვთქვათ კონსტრუქციული დიალოგი, ერთი მხრივ ვთქვათ პრეზიდენტს, პრემიერს, პარლამენტის თავმჯდომარე მონაწილეობდა თავიდან ამაში, შემდგომ ეს გადაიზარდა უკვე პრეზიდენტის წარმომადგენლები და ჩვენი მხრიდან პარლამენტის ზოგიერთი წევრი იყო ამაში ჩართული. ანუ პრინციპში მიმდინარეობდა ესე ვთქვათ კონსულტაციები იმასთან დაკავშირებით, თუ რა შეიძლება ყოფილი
იყო პარლამენტის უმრავლესობის მიერ გათვალისწინებული, იმავდროულად უნებლიეა პრეზიდენტს თავისი შენიშვნები ჰქონდა და საბოლოო ჯამში აი ამ კონსულტაციების შედეგად პრეზიდენტის მიერ მიღებული იყო ესეთი შენიშვნები და ვეტოი დადებული კანონ პროექტზე. ამიტომ გამომდინარე აქედან რომ ვინაიდან ყველაფერს ამას ესეთი წინასწარი, ესეთი კონსტრუქციული ხასიათი ჰქონდა, მე ვფიქრობ რომ პარლამენტი პრეზიდენტის შენიშვნებს გაითვალისწინებს და ვეტო არ იქნება დაძლეული. ერთი კითხვა მაქვს, როგორც კანონის არმცოდნე ადამიანს. პრეზიდენტის ვეტო არის ისეთი რამ, რაც ან მთლიანად უნდა გადაილახოს, ან მთლიანად გათვალისწინებული უნდა იქნეს. ჩემი კითხვა გულისხმობს იმას, რომ შეიძლება რომ პარლამენტმა თქვა ნაწილი ვეტოსი გაიზიაროს, ხოლო ნაწილი მისი ხოლო ნაწილის გადალახვა მოინდომოს და არ გაიზიაროს ეს ნორმები? მდია საუბრებით ლოგიკური კითხვაა. მე შემიგვიცათ რომ პრეზიდენტის შენიშვნების წარმოდგენა ხდება კანონ პროექტის სახით, ანუ პრეზიდენტმა წარმოგვიდგინა კანონ პროექტი. აი ძალიან გასაგებად რომ პრეზიდენტი ამბობს, რომ ის კანონ პროექტი რომელიც თქვენ მიიღეთ, ეს ჩემთვის მიუღებელია, არამედ გთავაზობთ აი ჩემს მიერ შემუშავებულ კანონ პროექტს რომ ეს მიიღოთ. ეხლა თქვენ ძალიან სწორი კითხვა დასვითო, ჩვენ რომც თქვა ამ კანონ პროექტში რაღაცა ერთი პუნქტი არ მოგწონდეს ხოლმე და თქვა დიდითა მოგწონდეს კანონმდებლობა არ გვაძლევს შესაძლებლობას რომ ნაწილობრივ გავითვალისწინოთ პრეზიდენტის კანონ პროექტი. ანუ ან მთლიანად ან მთლიანად ან მთლიანად მივიღოთ კანონ პროექტი, ან საერთოდ უარ უნდა თქვა და მე ისევ ჩვენ მიერ მიღებულ კანონ პროექტს უნდა უყაროთ კენჭი. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ეს კანონ პროექტი გარკვეულწილად ისეთი სახის ყოფილიყო წარმოდგენილი, რაზეც აპრიორი ჩვენი პოზიცია იყო რომ ჩვენ ამას გავითვალისწინებდით და ეს შეუძლებელი იქნებოდა აი კონსტრუქციული ასე ვთქვათ შეხვედრების და კონსულტაციების გარეშე, რომელიც ვეტოს დადებას როგორც გითხარით წინ უსწრებდა. დღევანდელ გადაცემაში ჩემი სტუმრისგან, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის წევრებისგან ჩვენ მოისმინეთ კრიტიკა და არგუმენტები პრეზიდენტის ვეტოში, ვეტოში შემოთავაზებული რამდენიმე ნორმისა, კერძოდ ცალკეულ საკითხებში, ორგანული კანონის საკითხში, მაღალი კვორუმის დატოვებისა. ეს ნორმა აღმოჩნდა თქვენთვის მთავარი ფაქტორი, რამაც დაგაჯერა და დაგაკმაყოფილა პრეზიდენტის ვეტოთი? მე სამწუხაროდ არ მისმენია თქვენი სტუმარი ეს რა არგუმენტებზე საუბრობდა. ეხლა თქვენი კითხვიდან როგორც მივხვდი, საუბარი არის რაზე, ანუ როგორც მოგეხსენებათ, რომ ორგანულ კანონს ჭირდება ისე ის ნორმები ჭირდება ორგანული კანონის მიღებას განსახილველად და ნორმის შეჩერებაზე მსჯელობას, რა ნორმებით საქართველოს პარლამენტმა ჩამოაყალიბა. ამას პრეზიდენტი არ შეხედია. საუბარი არის, როგორც ხდები, პლენუმის მიერ განჯათ საკითხებზე და ქორუმზე თუ 7 და 6 რა რაოდენობით იღებს პლენუმი გადაწყვეტილებას. დირითადად აი ეს პრეტენზიები და შენიშვნები რაც იყო თავდაპირველ ეს რედაქციასთან მიმართებაში, ანუ იმ პროექტთან მიმართებაში, რომელიც პარლამენტმა მიიღო, ეს დირითადად უკავშირდება სწორედ ქორუმის საკითხს, იმიტომ რომ პლენუმის მიერ გადაწყვეტილებების მიღება ხდებოდა 6 ხმით. ეხლა პრეზიდენტის მიერ წარმოდგენილ შენიშვნებში უკვე გამიჩნული არის საკითხები, რომლებზეც გადაწყვეტილების მიღება მოხდება თქვა 6 ხმით და რომლებზეც 5 ხმით. მხოლოდ დარჩა 4 საკითხი. ეს არის არჩევნების მომწესრიგებელი ნორმის და ანორმების ამ ნორმების საფუძველზე ჩატარებული არჩევნების შედეგების კონსტიტუციური საკითხი. მეორე ეს არის იმპიჩმენტის საკითხი, როდესაც მაგალითად საკონსტიტუციო სასამართლო დასკვნას იძლევა თქვა პრეზიდენტის იმპიჩმენტზე. მესამე ეს არის საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლის უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხი და მეოთხე არის ორგანული კანონები. აი ეს 4 რაც არის ძალიან ფართო შინაარსის ქონა ორგანული კანონების. ხო, ბუნებრივია ეს ჩვენ გამოვდიოდით იქიდან რომ ეს არის ის გადაწყვეტა ის საკითხები, რომელსაც ზოგადად ახლა რა თქმა უნდა ნებისმიერ გადაწყვეტილებას, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლო იღებს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ყველა საკითხი არის თავისებურად ძალიან მნიშვნელოვანი, მაგრამ ეს არის ის საკითხები, რომლებზეც ჩვენ ჩავთვალეთ, რომ განსაკუთრებული ქორუმი შეიძლება არსებობდეს და საუბარი არის 6-სა და 5-ზე. ამ საკითხებზე ჩვენ თქვით და პრეზიდენტის შენიშვნებში ეს არის შენიშვნები, სწორედ ესე არის წარმოდგენილი, რომ ამ საკითხებზე პლენუმი გადაწყვეტილებას მიიღებს 6 ხმით.
ასევე იყო კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ბატონმა გიორგიმ ჩამოაყალიბა ჩვენთან საუბარში. ეს არის თუკი მანამდე კოლეგიის უმრავლესობას შეეძლო გადაეგზავნა საკითხი მსჯელობისათვის პლენუმზე, ანუ 4-კაციანი, 4 მოსამართლეზე შემდგარი კოლეგიიდან 3 ადამიანი წვეთდა, რომ პლენუმს გაგზავნონ საკითხი. ახლა ეს შეუძლია გააკეთოს 1 მოსამართლეს, ანუ კოლეგიის თუნდაც 1 წევრს, რაც ჩვენი სტუმრის აზრით ასევე ანელებს საკონსტიტუციო სასამართლოს ქვემდებარეობას. ისეთმა ესე ვიტყოდი, რომ ამ ნაწილში ვენეციის კომისიის შენიშვნა ძირითადად არის გათვალისწინებული. და გეტყვით რატომ? თავდაპირველად ვენეციის კომისიის დასმაში თავიდან არის მსჯელობა, რომ რატომ თქვა ერთ მოსამართლეს აქვს ამის უფლება და არა აქვს კოლეგიას უმრავლესობა. ანუ კოლეგიას უმრავლესობა გულისხმობს რას, რომ თუ 4 მოსამართლე იღებს მონაწილეობას, მაშინ 3-ის გადაწყვეტილებით უნდა ხდებოდეს პლენუმისთვის გადაცემა. ისე როგორც ეს აქამდე ხდებოდა. ეხლა პროექტით ერთ შეუძლია, ერთ მოსამართლე შეუძლია საკითხი გადაცეს პლენუმში. ეხლა მე თვითონ ჩემ პირადად აზრს გეტყვით, არც ის არის სწორი, რომ 3 მოსამართლეს უნდა შეეძლოს გადაცემა და ერთიც ალბათ არ არის იმიან თასველი, უფრო სწორი იქნებოდა თუ 2 მოსამართლეს ექნებოდა ესეთი უფლება, იმიტომ რომ 2 მოსამართლე თუ თulis რომ კოლეგიამ უნდა მიიღოს მისი პრაქტიკისგან განსხვავებული გადაწყვეტილება, პირობითაც ვამბობ, ეს ნიშნავს იმას, რომ კოლეგია ვერც ერთ შემთხვევაში გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს, იმიტომ რომ 2 მოსამართლის ესკა გადაწყვეტილებას ამემართებაში წინააღმდეგობის შემთხვევაში კოლეგია გადაწყვეტილებას ვერ იღებს. ეხლა ვენეციის კომისია რას ამბობს, რომ ეს როდესაც გადაეცემოდა პლენუმს, თავდაპირველად პლენუმს შესაბამისი დასაბუთებული გადაწყვეტილება უნდა მიიღო და აქ იყო მაღალი ქორუმი. 6 მოსამართლის ესე ვთქვათ შემადგენლობით უნდა ეთქვა უარი ამ საკითხის განხილვაზე. წინააღმდეგ შემთხვევაში ითვლებოდა რომ მან ეს მიიღო. ვენეციის კომისიამ თქვა რომ ამ შემთხვევაში რასაჭირო არის ესე ვთქვათ დასაბუთება პლენუმის მხრიდან და ძალიან მაღალი არის ქორუმი 6-იო. ანუ რეალურად ამ ნაწილში ვენეციის კომისიის გადაწყვეტი ესე ვთქვათ შენიშნა და დასკვნა არის გათვალისწინებული, იმიტომ რომ მართლაც ამ გადაწყვეტილებას უკვე პლენუმი მიიღებს 5 ხმით და ის დასაბუთება რომელიც პროექტის მიხედვით პარლამენტის მიერ მიღებული კანონპროექტის მიხედვით შეირდება პლენუმს, ეს დასაბუთების აუცილებლობა აღარ არის და იმავდროულად ვენეციის კომისიამ ესეთი რაღაცა თქვა თავის დასკვნაში, დასკვნის 39 პუნქტია და თქვა რომ თუ მაინც და მაინცო ერთ მოსამართლეს ექნება იმის უფლება რომ გადასცეს ეს საკითხი პლენუმსო, მაშინ აი ეს გაიზიარეთ, რასაც ჩვენ ვამბობთ, ანუ ის რომ რაოდენობა იყოს დაწეული 5 და არ იყოს აუცილებელი ამის ესე ვთქვათ შესაბამისი დასაბუთება. ამ ნაწილში აი ამ აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ პრეზიდენტის შენიშნები სულიად ესე ვთქვათ რელევანტურია, აი თუნდაც ვენეციის კომისიის დასმისა და პარლამენტი ჩვენ ვფიქრობთ რომ ეს გავითვალისწინებთ. კარგი, მადლობა გიორგი თქვენ. ჩვენ ვესაუბრეთ გიორგი კახიანს, საქართველოს პარლამენტის საპროცედურო საკითხთა წესების კომიტეტის თავმჯდომარეს. გაცემის მიწვევას უბრუნდებით ჩვენს სტუმარს გიორგი მომაწეს. ანუ ვეცდები რომ ბოლო საკითხზეც მაქსიმალურად ცოტა დროა დარჩენილი. მოკლედ ასე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი იყო არის ნორმის შეჩერების საკითხი. ეს ნორმის შეჩერება რას ნიშნავს? როდესაც მე შემაქვს სარჩელი საკონსტიტუციო სასამართლოში და მიმაჩნია რომ ის ნორმა რომელიც მე ვფიქრობ რომ არ გვაქვს ჩემს უფლებას და ვასაბუთებ რომ შეიძლება ამ ნორმამ ანუ იმ პერიოდში როდესაც საკონსტიტუციო სასამართლო მიმდინარეობს საქმე გამოუსწორებელი შედეგი მომიტანოს ან მოქმედებაში მე ვითხოვ ნორმის შეჩერებას. აქამდე ანუ დღეს მოქმედი კანონმდებლობით ეს შეეძლო კოლეგიას რომ გაეკეთებინა და სხვათა შორის საკმაოდ საინტერესო გადაწყვეტილებაც იქნა მიღებული რუსთავი ორი საქმესთან დაკავშირებით, იძულებით აღსრულების ნორმა რომელიც სამოქალაქო კანონმდებლობაში იყო შეაჩერა და ასევე როდესაც დროებითი მართველები იქნა დანიშნული ის ნორმების შეაჩერა, რამაც საბოლოო ჯამში რუსთავი ორი როგორც ტელეკომპანიის ასე ვთქვათ მაუწყებლობას შეუფერხებელ მაუწყებლობას შეუქმნა ორგანული კანონის ნორმები. არა, ორგანული კანონის ნორმები არ იყო, მაგრამ ამ შემთხვევაში არ აქვს მნიშვნელობა ორგანულ კანონზეა საუბარი თუ ჩვეულ კანონზე. აქ საუბარია ნორმის შეჩერების უფლებამოსილება ასევე პლენუმს გადაეცემა. უბრალოდ აქაც ერთი სამართლეს მოაკლო პრეზიდენტმა ანუ შენიშნებში, ანუ პარლამენტს იგივე ლოგიკა ქონდა რომ 7 იყო კვორუმი და 6 იღებდა გადაწყვეტილებას შეჩერებასთან დაკავშირებით, ეხლა 6-ია კვორუმი პრეზიდენტის შენიშნების მიხედვით და 5 იღებს გადაწყვეტილებას. ეს რა თქმა უნდა არის პრობლემა, რადგან ნორმის შეჩერება არის საკმაოდ
სასიტოცხლო მნიშვნელობის საკითხი, რომელმაც შეიძლება თუ არ შეჭერდა სანდროს ეს შეეძლო კოლეგიას მანამდე. კი, შეეძლო მანამდე კოლეგიას, დღესაც შეუძლია მანამ ეს ნორმები შევაძალაში და როდესაც შევაძალაში უკვე აღარ შეუძლია და პლენუმს გადაეცემა ეს უფლებამოსილება. ეს საბოლოო ჯამში ასევე უფლებების კუთხით არის პრობლემური საკითხი, ვინაიდან ჩვენ პრაქტიკული გამოცდილება გვაჩვენებს რუსთავის კეისიდან გამომდინარე, რომ ამ ინსტიტუტმა საკმაოდ ეფექტურად იმუშავა და ამ ინსტიტუტთან მიმართებაში კორუმის გაზდა და პლენუმის გადაცემა არის ასევე შემაფერხებელი საკონსულო მართლმსაჯულებისთვის, რომელიც შეიძლება რომლის შეფერხებამაც თითოეულ მოქალაქე და სახელმწიფოს ინტერესებს შეუქმნას საფრთხე საბოლოო ჯამში. გასაგებია, კი ბატონო. დიდი მადლობა გიორგი, ჩვენი სტუმარი იყო გიორგი მომლაძე. მადლობა. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის სამართლის სკოლის კონსტიტუციურ კვლევათა ცენტრის კვლევარი. ჩვენ დღეს ვეხებოდით პრეზიდენტის ვეტოს, რომელიც მან დაადო და გაუგზავნა საქართველოს პარლამენტს კანონზე საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ. მოხარული ვართ უსმენელისთვის არერთი რამ გახდა ცხადი დღევანდელი საუბრის შედეგად. ნახოთ პარლამენტი რა ასწავს. თინა ასამბაძე, ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი პროდიუსერი, დავით ბაიჭაძე წამყვანი. ამით გემშვიდობით ნახვამდის. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით ბაიჭაძესთან ერთად.